Μπορείτε να πω ότι πάτε με συγκεκριμένοι, μάστα που είναι και სახელმწიფო კომპანია გაიყიდა, თვითონ დირექტორმა იყიდა ეს კომპანია და ძალიან მოკლე პერიოდში მიიღო ძალიან დიდი თანხის ტენდერი. ეს იყო გარეგანათების მოწყობა თვარწდები ბათუმიდან ჩოლოქამდე ქობულეთის ჩათვლით. ჩვენს მიერ გამოვლენილი დარღვევები უნდა გახდეს საფუძველის არა მარტო საგამოძიებო ორგანოების, არამედ აუდიტის სამსახურის კვლევის საგანი და უნდა შეფასდეს ზოგადად საბუჯეტო თანხების ხარჯვის მიზნობრიობა, რაციონალურობა, რამდენად ეფექტურად გაიხარჯა თითოეული თეთრი ბიუჯეტიდან. შესაძლოა ეს კრიმინალის, ესე ვთქვათ, სისხლის სამართლებრივი განაშაულის ის არ გახდეს საფუძველი დასჯის შემდგომ კონკრეტული პირების, მაგრამ მათი პოლიტიკური, ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად უნდა დადგეს.